თვალწარმტაცის სანახაობა, ქორეოგრაფია და ცეცხლოვანი შოუ. მსოფლიო აუდიტორიამ ევროვიზიის 70-მე კონკურსის პირველი ნახევარფინალი იხილა. მონაწილე 15 ქვეყნიდან 10-ისთვის სამშაბათის ღამემ განსაკუთრებული წარმატება ჩაიგდო. გასცინაზე მათ შაბათის გრანდიოზული ფინალის ფარგლშიც მიეწოდა. ევროფესტივალისა და მუსიკის მოყვარულთა პროგნოზები ნაწილობრივ გამოხდა. მაყურებლისა და მსმენელის წინაშე კვლავ წარსდგება წლევანდელი კონკურსის ერთ-ერთი რჩეული ფინეთი. აბოლტით ქცეულ ნორდიკულ ქვეყანას შეუერთდნენ წარმომადგენლები საბერძნეთიდან, სერბეთიდან, ლიეტუვიდან, მოლდოვიდან, პოლონეთიდან და ხორვატიიდან. მიუხედავად ბუქმეიკერულ პროგნოზებში საკმაოდ იმედგამაცრუებელი შედეგებისა, პირველ ნახევარფინალში ხმის მიცემამ საპირისპირო აჩვენა ბელგიისთვის, რომელიც მაყურებელთა რჩეულ ათეულში მაინც მოხვდა. აუდიტორიისთვის ხმის დამხშობის სისტემების მოხსნის შემდეგ ისრაელის წარმომადგენლის გამოსვლისას დარბაზიდან ისმოდა პალესტინელთა მხარდამჭერი და ანტისემიტური შეძახილები, რაც აღქმადი იყო კონკურსანტის სიმღერის პირველივე წუთებიდან. თუმცა ნოამ ბეტანმა მაინც შეძლო ნახევარფინალური ტურის გადალახვა და გრანდიოზულ ფინალში შაბათს კვლავ იბრძოლებს ევროპირველობისთვის. წლევანდელ ევროფესტივალს ნაადრევად გამოეთიშნენ საქართველოს წარმომადგენლები, რომლებიც თქმის 18 წლის წინ საბავშვო ევროვიზიის მთავარი ჯილდოს მფლობელები გახდნენ. ფინალში ვერც სან-მარინოს, ესტონეთის, მონტენეგროსა და პორტუგალიის წარმომადგენლები მოხვდნენ. ევროვიზიის 70-მე კონკურსი ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ბოიკოტის ფონზე მიმდინარეობს. ვენაში ისრაელის მონაწილეობის გამო ფესტივალი პროტესტის ნიშნად ატოვეს ესპანეთმა, სლოვენიამ, ისლანდიამ, ირლანდიამ და ნიდერლანდმა. მათმა ნაწილმა უარი თქვა თავიანთი საზოგადოებრივი მაუწყებლობის მეშვეობით ევროვიზიის პირდაპირ ეთერში გადაცემაზეც.